საქართველოს ინფიცირების მაღალი მაჩვენებელი ისევ ფიქსირდება. Დღეს საქართველოს პრეზიდენტმა ტესტზე უარყოფითი პასუხი მიიღო, თუმცა ინფიცირებულთა რიგებს ფრაქცია ქართული ოცნების ლიდერი მამუკა მდინარაძე შეემატა. Მარტო კონტროლი და მარტო შოლტი და მათრახი არ მუშაობს, თავი ჩვენი თვით დისციპლინა და თვით შეგნება. Ინფიცირების მომატებულ მაჩვენებელზე ხელისუფლება პასუხის მგებლობას საზოგადოებას აკისრებს და მიიჩნევს, რომ მხოლოდ კონტროლი გამოსავალი არ არის. Პირბადის დარების შემცირება, ვაქცინირებულთა დაბალი მაჩვენებელი და გაზრდილი ხალხმრავალი შეკრებები. Ახლა ეპიდემიოლოგების მთავარი თავსატეხია. Ქვეყანა დგას რეალურად მესამე ტალღის გავრცელების, თქვათ, აი ეპიდემიური აფეთქების წინაშე და ვაქცინაცია აქ არის იმდენად მნიშვნელოვანი, რომ აი ამის ასე ვთქვათ შეფასებაც კი ალბათ ზედმეტია. ხელისუფლება სოციალური დისტანცირებისგან მოგვიწოდებს, თუმცა ამის დაცვა ხშირად შეუძლებელია. 21 საათზე დაწესებული შეზღუდვის გამო მოქალაქეთა უმეტესობა მუნიციპალურ ტრანსპორტს საღამოს საათებში იყენებს. შესაბამისად ტრანსპორტი გადაჭედილია, დისტანციის დაცვა კი შეუძლებელი. როგორც ჩანს, ამ პრობლემის მოგვარებაც ხალხზეა დამოკიდებული. გაზაფხულია ახლა, ხო? მეტი ვიაროთ ფეხით, ახალგაზრდები ხართ არა? რაჯობია ახლა გასეირნება თბილისის ქუჩებში. Მოუგვარებელი პრობლემების პარალელურად კი ქვეყანაში ინფიცირების მზარდი დინამიკა შეინიშნება. ბოლო 24 საათში დაინფიცირდა 687 და გარდაიცვალა 8 ადამიანი. ინფიცირების ყველაზე მაღალი მაჩვენებელი ისევ დედაქალაქშია. Პირველი ახლა ჩვენი მტერი არის უფრები. სუფრამტრად წელიწადზე მეტია გამოცხადდა, თუმცა მას ხელისუფლებასთან დაახლოებული პირები მაინც ვერ ელევიან. ისინი კი, ვინსაც ქართული სუფრა და მეგრული სამზარეულო ენატრება, ხელისუფლება ექსკორტით ხვდება. არასახარბიელო ვითარების გამო ვაქცინაციის საბჭომ ვაქცერთა რეგისტრაციის უფლება ყველა ასაკობრივ ჯგუფს მისცა. გაირკვა ისიც, რომ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის ავტორიზაციამდე შესაძლოა ქვეყანაში ჩინური წარმოების სანინფორმით ვაქცინირებაც დაიწყოს. საბოლოო გადაწყვეტილება მომავალ კვირას გახდება ცნობილი. იმუნიზაციის საბჭოში აზრთა სხვადასხვაობაა. Იყო საკითხები, რასთან დაკავშირებისაც ჩვენ შევჯერდით, რომ განვიხილავთ დამატებით შემდეგ კვირაში. Კერძოდ, ეს გადაწყვეტილება ეხებოდა სინოფარმის გამოყენებას საქართველოს ტერიტორიაზე. თუ ეს პროცესი დროში გაიწელა და არ გვექნება ავტორიზაცია აპრილის ბოლოსათვის, რასაც ჩვენ ველოდებით, შესაძლებელია იყოს მიღებული გადაწყვეტილება, რომ ავტორიზაციამდე ქვეყანამ დაიწყოს ვაქცინაცია. Ბოლო კვირაში ინფიცირების მაჩვენებელი 1.98%-ამდე გაიზარდა. თუ კი ეს რაოდენობა 2%-ს გასცემა, შეზღუდვებიც გამკაცრდება. ეპიდემიოლოგები აქტიურ დაკვირვებას განაგრძობენ, მათ შორის მსჯელობენ ახალ რეკომენდაციებზეც, რომელიც სავარაუდოდ აღდგომის დღესასწაულზე გავრცელდება.